Și ori cu ira ceva, asociere bici schelșecrul, bici schelmoț, eram de da, mi-e italian Mihari, iar roman, clas, Sakartvelos, stumra de treva, Eurocomisie, președinte Barozo, imitom rom, irveli, esaris, da, da, stureba, ki de verti, italian mișnulovani, politicuri exaunili, meure, esaris, dialogis, gagdzeleba, ce intri, italian mișnulovani, rom, Eurocavșitan. Mudmivat იყოს ისეთი კომუნიკაცია, ისეთი ინტენსიური კონტაქტი, როდესაც ჩვენ აუცილებლად უნდა მივახციოთ ყოველ ახალ ასეთ ვიზიზე თუ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლების ვიზიზე ევროპაში, ბრიუსელის შტაბინაში ახალ პროგრესს. ამიტომაც დინამიზმი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თავისთავად Barozos viziti, Eurocomisiis prezidentis viziti არის უაღრესად მნიშვნელოვანი. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია, იმიტომ რომ ზუსტად ორი კვირით ადრე ჩამოდის ხელმოწერამდე. Ხელმოწერის თარიღი დათქმულია 27 ივნისი. Და მისი ვიზიტი საქართველოში ასე ახლოს ხელმოწერამდე არის თვალსახა ნიშანი იმის, რომ ეს მხარს უჭერს მთლიანად ევროკავშირი, რა თქმა უნდა ევროკავშირის კომისიის პრეზიდენტი ჩამოწანდება და მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ არჩევნებს. Asociirea ხელმოწერას და გარდა მაგისა, მეორე მთავარი მიზანი მისი ვიზიტის არის საინვესტიციო კონფერენციის გახსნა, რომელიც ხვალგაიხსნება, მისი აკოფნა ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმისთვის, რომ წარმატებული ყოფილიყო ეს კონფერენცია და კარგი წარმომადგენლობა ყოფილიყო და კარგი დასწრება. Ეს ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ასოცირებასთან ერთად ხელს ვაწერთ თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას და იმისთვის, რომ გაიცნო სხვადასხვა პარტნიორებმა საქართველოში საინვესტიციო კლიმატი როგორია და როგორ საშუალებები და შესაძლებლობები არსებობს, ამისთვის ეს მნიშვნელოვანია.